ჩვენ უკვე მიგვიწვდება ხელი ყველა ეგრეთ წოდებულ დაზარალებულის გამოკითხვის ოქმთან. ის ადამიანები თვითონვე საკუთარ ჩვენებაში ამბობენ, რომ ისინი მოკლებულნი არიან შესაძლებლობას დაასახელონ პირი, ვისი ქმედების შედეგადაც მიადგათ ზიანი. უფრო მეც გეტყვით, ეს ადამიანები ამბობენ, რომ შეუძლებელი იყო იმის გარჩევა, ვის რა შეიძლება ესროლა მათი როგორც პოლიციელების მიმართულებით. პირდაპირ არის ნაჩვენები და მითითებული ექსპერტის მიერ, რომ ამ ადამიანების დაზიანების ხარისხით შეუძლებელია იმის დადგენა, როდის მიიღეს ეს დაზიანება. რამდენი ხნის წინ მიიღეს დაზიანება. ის შემთხვევითი არ გეგონოთ ბრალდება და პროკურატურა ნამდვილად არ მოიტანდა მათი პოზიციის საწინააღმდეგო მტკიცებულებას, რომ არ დამდგარიყვნენ ამის აუცილებლობის წინაშე. მათ მოუწიათ ამ მტკიცებულებების მოტანა იმდენად, რამდენადაც ამაზე მყარი და მტკიცე არაფერი არ აქვთ და არ გააჩნიათ.